დამნაშავე არის რაიონის გამგეობა საკრებულო და ის კომისია ხალხი არ გეუბნებოდ რა იწვება ყველაფერი ხო კი როგორ არ გეუბნებოდ მე რომ გეუბნებოდ რა გააკეთეთ ერთი ქაღალდი არ მიგიწერიათ მთავრობაში ჩვენი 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 ნიუ კომპეტენცია გაქვთ ამის ცენტრ ვაჟი რომ მე დავიგო ვერ გავიდე რისკი რა რისი მაქნის ეხარ ვერ გავიდე საერთო პრეტენზიაც გაქვთ რა ხალხი თვითონ რო ვაკეთებ ეს თქო და ხოდი არის დაქირავებული მოხელე ხარ დაგე ბატონივით ფარეთ მეტრიალე დრონი მეფობერი რა შუაში არის ხალე ზე შეიძლება ეხლა მე ვერ ხედავ ზარს და გამოსვლებს. აი